მე მქონდა პატივი რუსეთში შეხვედროდი ბატონ გიორგის მის აღმატებულებას რომელიც ჩამოსული იყო საზვარგარეთიდან და რუსეთის ხალხებში ქალაქებში მქონდა მას შეხვედრები ინгуშეთშიც მიიცვიეს თითქმის სამთავრობო დონეზე და შემდგომ უკვე იპატევიის მონასტერი ბრძანდებოდა მეცან ვახტე იმ პერიოდში სადაც პირველი მეფე რომანოვი მიხეილ რომანოვი ეკურცხა იმ სოფელში gaxდით, იმ ტაძარში gaxდით, წირვაზე, ლოცვაზე, იქ ადგილობრივი სოფლის ჩოვრებლებსაც შეხვდა. ძალიან თამდაბალი უბრალო ადამიანია. მე მას ჯერ კიდევ შერმეტიოვის აეროპორტში როცა დავხვდი, იქ შეხვედრისას, კაბინეტში ასე ვთქვა, randomი ადამიანი იყო, მკითხე პირდაპირ, თუ gaxსოთ მეთქი, ბატონო გიორგი, mama Gabriel-თან თქვენი შეხვედრა საქართველოსი, თქვენი ყმობისას რადგანაც ლეონი და ბაგრატიონი ჩამობძანდა მაშინ მისი ბებია და цаრ удგინა უფლისწული мама გაბრიელეს და ეთქა რომ ჩვენო რომანოვი თუ მოვესწრებით როდესმე რუსეთში ტახტის დაბრუნებასო სამეფო ტახტის და იმ წუთში მიუგო გაბრიელმა თੁਰმე რომ შენ ვერაო ლეონიდას კალბატონ ლეონიდას უთხრა და მას კი ხელი დაადო გიორგის და შენ იყრები რუსეთის უკანასკელი მეფეო და გასulisაც როცა გადიოდნენ კელიიდან სენაკიდან აა თურმე მიაძახა გაბრიელმა რომ შვილო არ დაგავიწყდეს ივერიის შესახებაო. ესე იგი ფაქტურად ივერია ჩააბარა თავის მადრიდის მეერის სიტყვით კურთხევი წინასარმეთყელები და ჩვენ გვაქვს იმედი აა თუკი რუსიერი გახდება იმის ღირსი სინანულის შედეგად რომ მას მეფე მართლაც აღუდგენს როგორცაა წინასარმეთყელები ასევე სხვა წინასარმეთყელი მამების მიერაც სტარცებს რო ეძახიან რუსეთში რომ რუსეთზე ყოლება ორი წლისა და რვა თვის გამალობაში მართლმადიდებელი ცრებული მეფე რომელიც ძალიან ძლიერი სულით იქნებაო და თვით ანტიქრისტეც კი შიშის შეხურებსო მასო აა ეს პიროვნება ახლა მე თავი და ნაროც როცა არ ვიცით მეგონა რაღაც ესე ვთქვა ესეთი ძლიერი მაღალი უზარმაზარი ვაშკაცი რაღაც ხელმწიფე მეფე მაგრამ რო შევხედე ჩეულებრივი ჩაბსკნელი кайვაშკაცია მაგრამ უბრალოა უბრალო და დამდაბალი და მე მე გამახსენდა რომ მერტი დამდაბლებულ ზამაغلებს ზამაغلებს ამდაბლებს